No social welfare, we have no health care, we have no... რთული გზავრობის მერე დღეს ჩავატარებთ პირველ ვარჯიშს. ვარჯიშამდე მოვედით აქ ფიტნეს დარბაზში. ვივარჯიშებთ სუბუქად, იმიტომ რომ გზავრობის მერე რთულია, ეგრევე დატვირთვის დაწყება. სუბუქად ვივარჯიშებთ ბიჭები და აქედან უკვე გადავალთ საკალათბურთო დარბაზში. ბიჭები ყველა ჯართულად არიან ოპტიმალურ ფორმაში. გავიმყოფებით ოკინავაში, შევედით მზადების ბოლო ფაზაში, გადავედით უკვე ტაქტიკური ბოლო ფაზის მზადებაზე. დღეს ჩავატარეთ პირველი ვარჯიში, რაც აქ ჩამოვედით, მიუხედავად იმ რთული მგზავრობისა და ფაქტიურად ორდღიანი შესვენებისა. კარგი და პოზიტიური ვარჯიში გამოგვივიდა, ვეცადეთ გაგვიარა უკვე რამოდენიმე მოწინააღმდეგის, ესე ვთქვათ, რამოდენიმე კომბინაცია. დავიწყოთ იმ ტაქტიკებზე მზადება, რაც უნდა გამოვიყენოთ უკვე თამაშის დროს. ნამდვილად კარგი ენერგია იყო, ნამდვილად მოტივირებულები, განწყობაც ძალიან კარგი იყო და ასე რომ ვთქვათ, ფსიქოლოგიური მზადებაც ეტყობოდა დღევანდელ დღეს გუნდს. ამ შეკრებაზე ყველაზე რთული თამაში, ამხანაგური თამაში გვაქვს ავსტრალიასთან, ძალიან ძლიერი გუნდია, მსოფლიო რანკინგით თუ არ ვსვები, მესამე ადგილზეა. ძალიან მაღალი დონის ამხანაგური თამაშები ჩაატარეს, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია ასევე ჩვენთვის მათთან შეხვედრა, რომ გამოცადოთ ჩვენი ძალები, შევაფასოთ ის ბოლო მზადება როგორ ვართ, ესე რომ ვთქვათ, ფიზიკურად თუ მენტალურად განწყობილები იმ დიდი ტურნირისთვის, რაც უნდა ვითამაშოთ. მინდა აქვე აღვნიშნო, რომ ბოლო თამაშებიდან გამომდინარე ძალიან ბევრი პოზიტივი იყო ასე რომ თბილისის ტურნირზე და იმედია, რომ მიუხედავად რა რეზულტატი იქნება, გავაგრძელებთ განვითარებას, ზრდას და ესე რომ ვთქვათ, დავხვეწავთ საბოლოოდ ჩვენს ტაქტიკას, როგორც დაცვაში, ისე თავდასხმაში, თუ როგორ უნდა შევხვდეთ მსოფლიო ჩემპიონატს. დღეს ჩავატარეთ პირველი ვარჯიში. პირველ დღეს ფრენის შემდეგ რა თქმა უნდა დაბისვენეთ, აკლიმატიზაცია გქონდა.
პირველ ვარჯიშს საკმაოდ კარგად ჩაიარა და მგონია რომ კიდევ რამოდენიმე ვარჯიში დავიბრუნებთ იმ სავარჯიშო და სათამაშო კონდიციებს. სამ დღეში გვაქვს როგორც ისეთ ავსტრალიასთან ამხანაგური მატჩი, შევესწებით ამ დარჩენილ სამ დღეში მაქსიმალურად გავიაროთ ჩვენი დაცვითი და შეტევითი ოფციები, შევიდეთ მაქსიმალურ სათამაშო ფორმაში და დარწმუნებული ვარ რომ ეს თამაში ძალიან დაგვეხმარება 26-ში გასამარჯვებლად.